ჩეჩნეთი, სვანეთი, ხევსურეთი, აფხაზეთი, იმერეთი, სამეგრელობურია და აჯარული. ისტორიულ კულტურულმა განვითარებამ საქართველოში ერთმანეთისგან საკმაოდ განსხვავებული რეგიონები ჩამოაყალიბა. ტრადიციებისა და ადათების გარდა, ეს რეგიონები ერთმანეთისგან სოციალურ-ეკონომიკურადაც მნიშვნელოვნად განსხვავდება. და ეს ამ რეგიონების მაცხოვრებელთა ყოველდღიურ ცხოვრებაზეც აისახება. შედარებით ღარიბი რეგიონის მაცხოვრებელს ნაკლებად მიუწვდება ხელი ხარისხიან ჯანდაცვაზე, განათლებაზე. ნაკლები შანსი აქვს ჰქონდეს მაღალანაზღაურებადი სამსახური, ვიდრე შედარებით მდიდარი რეგიონის მაცხოვრებელს, ხომ? მსგავსი პრობლემის წინაშე ევროკავშირი მისი დაფუძნების დღიდან დგას. თანამეგობრობის სადამფუძნებლო დოკუმენტში ერთ-ერთ მიზნად სწორედ რეგიონებს შორის უთანასწორობისა და ცალკეული რეგიონების ჩამორჩენის შემცირებაა მოხსენიებული. თუმცა თანმიმდევრული რეგიონული პოლიტიკის ჩამოყალიბებას საკმაო დრო დასჭირდა. საქმე იმაშია, რომ თავდაპირველად რეგიონების განვითარება უფრო წევრი სახელმწიფოების შიდა პრობლემად მიიჩნეოდა და ევროკავშირი ამ საკითხებში ნაკლებად ერეოდა. თანაც რეგიონების ძირითად პრობლემად ინფრასტრუქტურის და მის მოსაწესრიგებლად ფინანსების ნაკლებობა მიიჩნეოდა. ამის დასაძლევად კი შეიქმნა წევრი ქვეყნების მიერ მართული ევროპის საინვესტიციო ბანკი, რომელიც რეგიონების განვითარების პროექტებისათვის დაბალ პროცენტიან სესხებს გასცემდა. ხოდა თითქოს მეტი არაფერი უნდა ყოფილიყო საჭირო, ხომ? თუმცა მალევე გამოჩნდა, რომ ასეთი მიდგომა საქმეს ვერ შველოდა. რომ ჩამორჩენილი რეგიონების ამოსაკაჭად უფრო თანმიმდევრული და ერთიანი, ერთგვაროვანი ევროპული მიდგომა იყო საჭირო, რომლის შემუშავებაში არამხოლოდ წევრი ქვეყნების მთავრობები, არამედ უშუალოდ ეს რეგიონებიც მიიღებდნენ მონაწილეობას. ასეთი პოლიტიკის შემუშავება საკმაოდ დიდი დრო დასჭირდა. საბოლოოდ 1998 წელს დამტკიცდა პოლიტიკა, რომელიც აფინანსებდა ისეთ პროგრამებს, რომელიც თავად რეგიონების მონაწილეობით მუშავდებოდა და ხორციელდებოდა. ევროკავშირის რეგიონულ პოლიტიკას აგრეთვე ახასიათებს კონცენტრირება, ანუ დახმარების უდიდესი ნაწილი მიემართება ყველაზე გაჭირვებულ რეგიონებზე და წინასწარ დადგენილ პრიორიტეტულ პრობლემებზე. ფინანსდება არა ცალკეული ერთმანეთთან კავშირის არმქონე პროექტები, არამედ თითოეული რეგიონის ძირითად პრობლემების აღმოფხვრაზე მიმართული გრძელვადიანი პროგრამები. ყურადღება ექცევა იმას, რომ გაჭირვებული რეგიონებისათვის ევროკავშირის დახმარებამ არ ჩაანაცვლოს მათი ეროვნული დაფინანსება, არამედ ზემოდან დაემატოს მათ. და ცხადია, ამ პოლიტიკის სავალდებულო ნაწილია მისი განხორციელების სრული გამჭვირვალობა და შედეგების საგულდაგულო შემოწმება, მონიტორინგი. დღესდღეობით რეგიონული განვითარების მხარდაჭერა ევროკავშირის ერთ-ერთი პრიორიტეტია და მასზე ევროკავშირის ბიუჯეტის 1/13-ზე მეტი ხარჯება. ცხადია, წლების განმავლობაში ჩამორჩენილი რეგიონების ეკონომიკურ მოძლიერებასთან ერთად პოლიტიკის პრიორიტეტებიც იცვლება. ფართოვდება ტერიტორიული დაფარვაც. დღეს ამ დახმარების მიღება ევროკავშირის თითქმის ყველა რეგიონს შეუძლია. და პრიორიტეტი გახდა ისეთი სფეროები, რომელსაც რეგიონის კონკურენტუნარიანობის ამაღლება და სამუშაო ადგილების შექმნა შეუძლია. მაგალითად, საინფორმაციო ტექნოლოგიები, კვლევა და ინოვაციები, მცირე ბიზნესის მხარდაჭერა, გარემოს და კლიმატის დაცვა. და რა თქმა უნდა, სწავლა და გადამზადება, ანუ ადამიანური კაპიტალის განვითარება. ვინაიდან ისევე როგორც დემოკრატიული სახელმწიფოების სხვა პოლიტიკებისთვის, რეგიონული განვითარებისთვისაც მთავარ სამიზნეს ადამიანების, მათ შორის რეგიონში მცხოვრები ადამიანების კეთილდღეობა წარმოადგენს.